Პარალელურად ახალგაზრდა ადვოკატები საქართველოს სახალხო დამცველის პოსტზე ილია მუხაშავრიას კანდიდატურას წარადგენენ. ორგანიზაციის წევრები თვლიან, რომ მუხაშავრია საზოგადოების ნდობით, პროფესიონალიზმით და გამოცდილებით ომბუდსმენის პოსტზე უპრეცედენტო კანდიდატია. ახალგაზრდა ადვოკატები მიმართავენ ქართულ არასამთავრობო სექტორს, საზოგადოებრივ ჯგუფს და სხვადასხვა ორგანიზაციებს, რათა ხელმოწერითი მხარდაჭერა გამოხატონ მუხაშავრიას მიმართ და ომბუდსმენის პოზიციაზე ინიცირებისთვის საქართველოს პრეზიდენტს წარუდგინონ. სახალხო დამცველს 5 წლის ვადით ირჩევს საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა. კანდიდატურის წარდგენის უფლება აქვს საქართველოს პრეზიდენტს და საპარლამენტო ფრაქციას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მისი შერჩევა და მისი არჩევა დამოკიდებულია და ემყარება იმ მთავარ პრინციპებს, რომლითაც ქალბატონი ილია გამოირჩევა, ეს არის კომპეტენტურობა, მიუკერძოებლობა, მაღალი ცოდნა ევროპული და ეროვნული სამართალწარმოების მიმდინარეობისა და ყველა ის მახასიათებელი თვისებები, რომელიც ამ პოზიციაზე ასე აუცილებელია, რათა მას ჰქონდეს სრული მანდატი, რათა დამდეგი 5 წლის მანძილზე ზედამხედველობა გაუწიოს საქართველოში ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის სფეროს და საკითხს.